კარგი, ახა დავიწყოთ საუბარი. არ არის აუცილებელი ჩემი სახელისწოდება. მე წლებია გამოკეტილი ვარ ამ კონძულზე. მე მინახია მთლიანად კონძული და აქამდე მოვედი. მაგრამ ერთი რაღაცა მაინც არ მასვენებს. საიდან გაჩნდა ეს კონძული? ამიტომ მოგიყვანე შენ აქ. მინდა გავკითხო ერთი რაღაცა. მე შორიდან გავინახე გადატეხილი გემი, რომელიც ჩვენკენ მოდიოდა. კითხო წადი და გაიგე სად მიდიოდა გემი. მით უმეტეს რომ შენც იგინდა გაიგო აქ რა ხდება. მე ვიყავი ერთი მხარეს, ამიტომ მაგით აიხსნება მე აქ საიდან მაქა ეს ყველა ნივთი. ეს ჩვენი თავისუფლების ბილეთია, თუ შენ გაიგებ აქ რაღაც რაც ხდება. კლასი აქ დარჩება. კაი, მეტი საქმე არა მაქვს, ერთმანეთი დაემშვიდობეთ. ბიჭო რა, კაი, მაშინ აქ რჩები? კაი, აქ რჩები მაშინ, კაი, მაშინ მე მაღლა ავალდა წავალ კონძულისკენ, თუ შენ სამოდიხარ. აა, მოვიდა, კაი. მიდი შენ იქ სახში წადი მაშინ. მე კიდე თუ გემი მოდიოდა მაგ შემთხვევაში წესით გემი უნდა მოძრაობდეს, აი ეს წყლის გარეთ უნდა იყოს, ამიტომ იქ უნდა გადავიდე და მოუძებნო მაშინ. ჩემთვის ახლა თავარია გავიგო აქ და რა გავიქცე. არა, ჩემთვის მნიშვნელობა ეს ისტორია და ეს კუნძული როგორ შეიქმნა. საერთოდ არ მაღელვებს ეგა. კაროჩი, მარტო დავტოვეს და მარტო მივდივარ ახლა რაღაცა გემის მოსაზრებით. აქ არ არის მეორე ნახევრად ყო მოტეხილ გემზე ამბობენ, ხო? გასაგებია, ვიგავ. არა, მაინტერესებს, ანუ ეს ყველაფერი აქ როგორ ვარდება? რანაირად ვარდება ეგა? ეგაც მაინტერესებს. აქ რაღაცა დინარია. ნუ, ჩუ დინარი, როგორ დინარი არა ფერი ისეთი. მივდივართ. ნელ-ნელა მივდივართ და ვულით ამ კონსულს. ოჰ, ამოვედი. მაინც მაინტერესებს, ბიჭო. არა, მაინც ისეთ შეგზემა აქვს, რომ ეს კონსული უეჭველი იქნება ადამიანის ხელით შექმნილი. არასოდეს არ მინახავს ესეთი კონძული, რომელზეც მონსტრები დადიოდნენ. არა აქ არაფერს აქ ისეც ადგილი, ამიტომ კაროჩი, აბა ბჭო, უკვე მოუ ვაუ გემი ვიპოვეთ. კაროჩი, დავაი დროზე. აი ეგრე გემი გავაძრით. ახო, მეორე მხარე ეტყობა. ის ხარე ეტყობა სადღაც იქით არის და წყალი მწყურია ბრატ. აი საოცრად, იმედია არ მოვიწამლევი. მოვიწამლე საღოლმე. აი მაინც ავოსოთ და ამ ხარეს გადავიდი და ქრაებია, აბა რაღაცა სკამები. ახო, აი ამით აიხსნება რომ რანაირად აგის რაღაცეები. აი ესენი, ისენი და დანა. დავაი ბრატ, დანა მექნება რა ამას რამდენი აქ დემეიჯი? 5000. აი ამას უფრო კაი აქ მაინც. დანა ისე მექნება. ბურგერები, ლეს გო, საჭველი მაქ რაღაცა ისენი. ესა, ესა, ნუ აი აქ არაფერი საინტერესო არ არის. კაროჩი, აბა ავედით და ვა, ეს ვინ არის? აა, მიშველეთ. სალამი ბიჭი, აკ რა გჭირს ბრატ? ძლევს ადამიანი. ხო, სალამი. სალამ მოუკტები უნდა გითხრა. ეს კონძული არის ადამიანის ხელით გაკეთებული. ჩვენი კომპანია ობიოტიკ აილენდი უყურებს ადამიანების განვითარებას. უნდა შექმნათ ხელოვნური ადამიანები, მაგრამ ყველაფერი კონტროლის ქვეშიდან გამომავა. ჩვენი მცირე ბუნკერი მდებარეობს იქ, სადაც დინარი მთავრდება. მისი შესაძლებლის პაროლი არის 1234. გთხო შეაჩერე ექსპერიმენტი 43. რა ექსპერიმენტი? ახლა კი წადი, მე ვერაფერით ვეღარ მიშველი, ისედაც მალე მოუკდები. აი აბა, მესაწყლება ტიპი, მაგრამ რა ვქნათ, აბა მალე მოკდება მაინც. კაი, არ ვიცი ზმა, რითი უშველო აქ? არაფერი საჭირო, არაფერი არ ხდება. მარტო ხდება რაღაც დივნების კაფები და ისინი. კაი, სადაც დინარი თავდება, ბიჭო? დინარია. ნუ, ჩუ დინარი, როგორ დინარი არაფერი ისეთი? დინარი ვიცი სადაც თავდება, იქო იყო. კაროჩე, დროზე უნდა წავიდე იქა. სამ დაღამდა და ვიღაც მონსტრები გამოვიდნენ ისე. დროზე მდინარე, მდინარე, რაღაცა მდინარე. ხო, აი აუ, როგორ არის? აი როგორ არ ხდებოდი ბრატ? მე თვითონ როგორ ვერ მივხვდი რომ აქ სადღაც ლაბორატორია უნდა იყოს დამალული. აბა რანაირად გააკონტროლებდნენ ამ კუნძულს? და ეგრე აღმოჩნდა რომ ეს კუნძული მართლაც ხელოვნურია. აი აი აი, აი ეს ტბა, აი ტბა კი არა და მდინარე, ამ მდინარეზე ამბობდა, ხო? ხო, ეს მდინარე ხომ თავდება, აი ხო, აი იქ სადღაც თავდება. აი ის ადგილიც ეტყობა. შესასვლელი გასაგებია არის აქა. კაი, კაი, ეს წყალი ავიგო, წყალი კიდე დავლიოთ. და შევიდეთ, აბა. ვაუ! ზომბები არიან შიგნით, ერთო. მოიცა, მოიმზადო. ჩემი ხმლები, დანები, ყველაფერი რაც მაქვს უნდა მოამზადო. კაი, ერთი.
ორი სამი ბიჭო მომოდი თაბა და მიგდაგერხათ ყველა საქა დაგერხა ბიჭო ვა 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 რამდენი ხართ აქ შეხავ ბრატ ვა აქ რამე ხო არ არის არა აქ ვა ვა იარაღი დავაი მიდი მოკვდით ვა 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 აუ ბრატ არ მეყოფა ეს ამათ მოსაკლად ეს ერთი ერთი კიდე კიდე ვა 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 ეს სო მოკალი ბრატ რაღაცა სადა ფუ იმის ისენი ბრ ზომბი ვა ა იარაღი ტყვიები აღარა მაქვს ბრატ აი აი ესე ერთხელ მაინც გამოვიყენებ ამას დაიჭრე ფუ მოკალი ვაიმე საწყალი ისენი ბრატ ყველა მოკლეს ბიჭო არ გავგიჟდე მეცნიერები ბრატ ესენი იყვნენ ხო კარო ჩეს რა არის აბა ექსპერიმენტი 4-5 ამაზე ამბობ და ოღონ ნომერი შეეჩალა ეტყობა გარღვეული კარი მე იქში მაშინ მე იქ შევალ აქ რა არის დოკუმენტები ოპა ტყვიები აი ტყვიები რაც მინდოდა ისენი ხო ეს აქეთ გადავდოთ მაშინ ხა აქ რა არის ბრატ კასეტა რაღაცა რაღაც მოსასმენია ეტყობა აი ეკრანი გაფუჭებულია ვერ უყურებ მაინც კაი ჩავდოთ აბა კასეტა 1 ჩავდოთ ხო ჰუ და ეხა უკვე უყუროთ მოგხსენები ჩემო ერთგვარ მომშვალო ეს ნორგოლი შეკლია რა და უცებში იყოს საფის კურში ჩვენი კორპორაცია ობიოტიკ აილენდი მუშაობს ხმელური ადამიანების შექმნაზე ჩვენ შევქმნით ორი პროტოტიპი სკელეტონი და ზომბი ზოგი უფრო ძლიერ წააგავს ადამიანს მარა უფრო დებილია ხოლო სკელეტონი პირიქით ჭკვიანი მანიცი შულის ნადირობა მაგრამ მაინც ეს სიტუაცია ჩვენ შევქმნით ექსპერიმენტი 45 რომელიც ჩვეულებრივ ადამიანზე გაცილებით ძლიერია მადლობა ყურადღებისთვის რა ბიჭო გასაგები ეხა ვიცი რომ ყველა ის არის არ გავგიჟდე ბიჭო ყველა სიონგეში მართლა ისენი იყვნენ ყველა ზომბები არის ყველა სკელეტონები არიან ჩემიკ ანუ ყველა ეს მობები არის პროექტი როგორც ადამიანები ანუ ადამიანები უნდა გაეკეთათ ანუ ზომბი უფრო კარგი ტანით ადამიანის მაგრამ დებილი მარა სკელეტონი უფრო ჭკვიანი მარა უფრო არ გავს ადამიანს და ეგრეც ვიმობენ გაეკეთათ აქ რამე ხო არ არის არა აქ ვაფშე არაფერი არ დევს კაი ექსპერიმენტი 4-5 გასაგებია ვა ბლაკ სუტოშია ფუ ბლა ვა ჩემი კაი ეს რა არის ამაზე ამბობდნენ გონი არ გავგიჟდე ბრატ რამ ხელა ვაი მე აქ რაღაცა პრეპარატები ადამიანის ისე ჩონჩხი დოკუმენტები გდია აქაც დოკუმენტები აქაც დოკუმენტები არაფერი არ დევს ეს რა არის ბიჭო არ გავგიჟდე რამ ხელა ა დაი ამას რო შევებძოლო ძმა ერთ დარტყმაში გადამისვრის აქედან ვა ვა ეს რა არის ტელევიზორია რაღაცა ვა ჩი ზომბების ხმა მისმის რაღაცა მოიცა ბრატ ეს რა ხდება აქა რაღაცა უზარმაზარი ზომბი აი ეს რა არის ა დავაჭრთობა რაო? გაქრავსო. აქ ეწერა რომ დარჩა 2 დღე სანამ ეს რაღაცა გამოირღვევა ბიჭო. ვაიმე, არა დროზე, დროზე სადახარნიკა უნდა გითხრა ეხა ყველაფერი რაც აქ ხდება დროზე უნდა გავიქცე. ვა ზომბი, გადი აქედან. დროზე გავიქცეთ.